თიანი ყარაბაღი იწლება. რეგიონი უკვე 2900-ზე მეტმა ადამიანმა დატოვა. ეთნიკური სომხები თავიანთ სახლებს, ოჯახებთან ერთად ტოვებენ და გადადიან სომხეთში, მანქანებით და ტრაქტორებითაც კი. მიდიან ლაჩინის дерეფნის გავლით. ეს ერთადერთი გზაა, რომელიც მთიანი ყარაბაღს აკავშირებს სომხეთთან. бат კი ვინც ჯერ წასვლა ვერ შეძლო რუსი სამში დობოების ბანაკებთანი წდიან როგორც ამბობენ იქ ძალიან ცივი პირობებია მენკელე სორტუშეკ დღეს წამოведით გვითხრეს ან დატოვეთ აკაურობან აიღეთ აზერბაიჯანული პასპორტებიო მენკელა აზერბაიჯანელი სიტუაბიტაც ვერ აღწertура кошმარი გამოიარეთ სოფელი ძლიერადი ბომბებოდა იქ თითქმის აღარა vindarcha მოსახლეობის უმრავლესობა ევაკუირებულია მადლობა ხმერც რომ გადარჩით და ახლა აკვართ ახლავე გაცოხა თიანი ყარაბაღიდან ეთნიკური სომხების გადინების პარალელურად ოპოზიციის მიერ გამოცხადებული დაუმორჩილებლობის აქციები იმართება ერევანში აქციის მონაწილეები კეტავენ ქუჩებს მოუწოდებენ გამვლელებს და მცხოლებს რომ ისინიც შეუერთდნენ აქციას ყარაბახში მცხოვრებმა სომხებმა რეგიონის დატოვება მას შემდეგ დაიწყეს რაც 20 სექტემბერს აზერბაიჯანმა განაცხადა რომ ყარაბაღზე სრული კონტროლი დაამყარა და სუვერენიტეტი აიღિતგინა სომხეთის პრემიერ-მინისტრი نيكოლ ფაშინიანი ამბობს, რომ ბაქომ უნდა უზრუნველყოს ყარაბაღში მყოფის სომხების უსაფრთხოება, მისითქმით რეგიონში ბოლო დღეებში ჰუმანიტარული ტვირთი ჩავიდა, თუმცა ეს სიტუაციას არ ცვლის. ატომներից დაცვანу თუ არ შეიქმნება რეალური საცხოვრებელი პირობები მთიანი ყარაბაღის ომხებისთვის მათ სახლებში და ეთნიკური წმენდისგან დაცვის ეფექტিয়ანი მექანიზმები იზრდება ემის ალბათობა რომ მთიანი ყარაბაღის ომხები საკუთარი ციცოცხლის და იდენტობის გადარჩენის ერთადერთ გზად თავიანთი სამშობლოდან წასვლაში დაინახავენ.modelVersionები სასິດ განვითარებაზე პასუხისგებლობა სრულად დაეკისრება აზერბაიჯანს, რომელიც ეთნიკური წმენდის პოლიტიკას ატარებს და რუსულ სამშვიდობო ძალებს თან ხალხთა აღახმ비ველ. ბაქოში კი ყარაბაღელ სომხებს პირდებიან, რომ დაიცავენ მათ უფლებებს, ხოლო სურვილის შემთხვევაში ისინი თავისუფლად შეძლებენ ტერიტორიის დატოვას, თუმცა მათი არშჯერა ადგილობრივი მოსახლეობას. მრავალწლიანმა კონფლიქტმა ამ ხალხებს შორის უნდობლობა გააღრმავა. თიან ყარაბაღში აქამდე დაახლოებით 100 ათასი ეთნიკური სომეხი ცხოვრობდა. ჯერ უცნობია დარჩება თუ არა ყარაბაღში აზერბაიჯანის კონტროლის ქვეშ სომეხი მოსახლეობა.